მესამე მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენ სტარტაპების დაფინანსების თემას, ანუ როგორ მოვიზიდოთ ინვესტიციები სტარტაპ პროექტისთვის და ჩვენ შევჩერდით SWOT ანალიზი. ნუ SWOT ანალიზი თქვენ იმედია იცით, რა წარმოადგენს, ეს არის ძლიერი სუსტი მხარეები, შესაძლებლობები და საშიშროებები, უფრო რისკები. აი ამასთან დაკავშირებით მინდა რამოდენიმე სიტყვით გითხრათ, ესე იგი, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება. პირველი, უნივრული რისკ ფაქტორების ჩვენება, ანუ რეალურად რა რისკები შეიძლება არსებობდეს, ეს იქნება საბაზრო რისკები, კონიუნქტურის რისკები, ეს იქნება ფინანსური რისკები, ეს იქნება დაუშვათ რაღაც შეიძლება სოციალური რისკები იყოს და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად აქ არის მთავარი რა, რომ ჩვენება იმისი, რომ თქვენ აცნობიერებთ ამ რისკებს, გესმით ეს რისკების მომენტი და იცით, როგორ მართოთ ეს რისკები. ეს იქნება დაუშვათ ფინანსური რისკებია, ეს ფინანსური ოპერაციების მეშვეობით იქნება მართვადი, ან თუ დაუშვათ ისეთი ტექნოგენური რისკებია, ამ შემთხვევაში შეიძლება დაუშვათ სადაზღვეო მექანიზმის გამოყენება. Შემდეგი, გადამეტებული ოპტიმისტური მოლოდინები. ეს არის ძალიან სამგებიანი სტრატეგია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, ძალიან ბერავს ამ პერსპექტივებს პროექტის და როგორც კი ინვესტორები იგრძნობენ და სიყალბეს ან დაუშვათ რაღაც გადამეტებულ აი ესეთ მოლოდინებს, ძალიან ესე ვთქვათ, უკური აქციას იწვევს ინვესტორებში. აქედან გამომდინარე, უნდა იყოს ობიექტურად შეფასებული, ესე ვთქვათ, აი ის პერსპექტივა, პროექტის განვითარების პერსპექტივა და შესაბამისად თქვენი მოლოდინები. ტექნოლოგიების პატენტთან დაკავშირებული ელიზები. ხა ბევრი მაგალითად აპატენტებს იმას, რა ქვია, თვლის, რომ ეს არის აი დაცვის ერთ-ერთი საუკეთესო მექანიზმი. Ну, მე გეტყვით, რომ აქ არის ზუსტად ძაღლის თავი დამარხული, იმიტომ რომ საკმარისია ოდნავ რაღაც პატარა ელემენტის შეცვლა, თქვენ ვერასდროს ვერ დაამტკიცებთ, რომ ეს თქვენი პროექტი, ესე ვთქვათ, დუბლირებულია, ან დაუშვათ იგივეა, დაუშვათ კონკურენტების მიერ გამოყენებული თქვენი დაუშვათ პროდუქტი ან მომსახურება, ხო? აქედან გამომდინარე, აი ეს უნდა გაითვალისწინოთ, მით უმეტეს დაუშვათ პირობითად რა ავიღოთ, რომ თქვენი პატენტი დაირღვა, ხო? ამ შემთხვევაში თავისთავად, ესე ვთქვათ, ჰააგის სასამართლოში არავინ არ დაიწყებს სირბილს, იმიტომ რომ იმდენი დაგიჯდებათ ეს თანხები, რომ შეუძლებელი იქნება დაუშვათ რაღაც დადებითი შედეგის მიღწევა. ამიტომ პატენტის მომენტი გასაგებია, რომ დაუშვათ ზოგიერთ შემთხვევაში მიგანშეწონილია, რომ დააპატენტოთ, მაგრამ მთლად ამის იმედი უგექნებათ. ეს უბრალოდ პრაქტიკიდან გამომდინარე. მაგალითად, პრეზენტაციაში ჩვენება, აი ჩინეთის ბაზრის 1%-ის ათვისების ილუზია, აი ამისთანა რაღაცეებზე ძალიან ნეგატიურად რეაგირებენ უშუალოდ ინვესტორები. ანუ თქვენ უნდა გქონდეთ ძალიან, ესე ვთქვათ, მკაფიო ხედვა თქვენი მიზნობრივი ბაზრის დაუშვათ სეგმენტთან მიმართებაში და შეიძლება იყოს ეს ათვისების, ან ბაზრის ათვისების რაღაცა ეტაპები, მაგრამ უნდა იყოს ნაჩვენები ყველაფერი რეალურად. ოდნავ გადამეტებული რაღაცა, ესე ვთქვათ, ჩათვალეთ, რომ უბრალოდ თქვენი პროექტი ვექცეოდება ხახი. პირველი სვლის უპირატესობა. Ну, თავისთავად, როდესაც პირველი ხარ, ნათქვამია, რომ ჯობია ბაზარზე პირველი იყო, ვიდრე საუკეთესო. Ну, მთლად ამ შემთხვევაში ეს სტარტაპ პროექტებთან მიმართებაში მთლად შეიძლება არ იყოს, ესე ვთქვათ, ახლოს, იმიტომ რომ შეიძლება არსებობდეს უკვე რაღაცა მსგავსი პროექტები, მაგრამ თქვენი პროექტი არის განსხვავებული რაღაცა ნაწილში, განსხვავებული და ამიტომ თქვენ შეიძლება მოახდინოთ ესე ვთქვათ კონცენტრაცია, დაუშვათ ბაზრის
გარკვეულ სეგმენტზე. Ну, არსებობენ ისეთი დაუშვათ სტარტაპები, მაგალითად, რომლებიც მიმართულია დაუშვათ მათი მომსახურება და პროდუქტი, აი ვიწრო სეგმენტზე სპეციალიზაცია კეთდება და ეს პრაქტიკულად ძალიან მომიებიანია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ მარკეტინგი ყველასათვის არ მუშაობს. ეს არ არის Coca-Cola, ეს არ არის Pepsi-Cola და ეს ბოლო-ბოლო არ არის Apple, ხო, თქვენი პროექტი. ამიტომ აქედან გამომდინარე, აი ეს სპეციალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგი, სადგინდათ რომ აღმოჩნდეთ, ანუ თქვენ უნდა აჩვენოთ ინვესტორს რეალურად თქვენი სტრატეგია, ან სად მიდიხართ, საითკენ მიდიხართ და რა დრო დაჭირდება აი ამ, ესე ვთქვათ, რა პერიოდში მიაღწევთ ამ თქვენს მიზანს და თქვენ შედეგს. ანუ უნდა აჩვენოთ ის საბოლოო შედეგი, რაც მიგაჩნიათ, უშოთ თქვენ სტარტაპ პროექტთან დაკავშირებით. Менеджментის და მარკეტინგის მნიშვნელობა, ამ შემთხვევაში მენეჯმენტს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ, როგორი ტიპის მენეჯმენტია, რა პრინციპები იქნება გამოყენებული მენეჯმენტში, როგორი მართველობითი სტრუქტურა როგორია და ნუ შესაბამისად მარკეტინგს აქცევენ ძალიან დიდ ყურადღებას, ხო? ესე იგი, იმის ჩვენება რომ დაუშვა ჩვენ შევისწავლეთ ჩვენი ასე ვთქვათ, მიზნობრივი სეგმენტის მოთხოვნა ფოკუს ჯგუფების მეშვეობით, ხო, ესე იგი, ეს არის დამანგრეველი პრაქტიკულად, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ ფოკუს ჯგუფები უკვე დიდი ხანია უკვე არავინ არ იყენებს ამ ფოკუს ჯგუფებს და არ მუშაობს ეს ფოკუს ჯგუფები, და ეს მარკეტინგის ისეთ საკითხია, რომელიც ცალკე თემაა საერთოდ. IPO-ს პრაქტიკა სტარტაპში, ანუ IPO რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ზუსტად, ესე ვთქვათ, ფასენკრალდების გამოშვების პრაქტიკა. ეს არის ძალიან ძალიან საინტერესო ინვესტორისთვის. ამისთვის საჭიროა, ესე ვთქვათ, რაღაც ეტაპების გავლა, მაგრამ ეს შესაძლებელია და არ არის ეს პრობლემა. ყოველ შემთხვევაში, თქვენ თუ გააკეთებთ აი ამ IPO-ს, სტარტაპის IPO-ს, იქნება ბევრად უფრო, ესე ვთქვათ, ეფექტიანი, ვიდრე უშოთ აი ესეთი პირადი მოლაპარაკებები ხალხეულ ინვესტორებთან მიმართებაში. იმიტომ რომ იმდენად დაუშვათ რისკები მცირდება IPO-ს შემთხვევაში ინვესტორებისთვის, რომ ისინი სიამოვნებით აბანდებენ ხალხებს აი ამ, ესე ვთქვათ, თქვენს პროექტის სტარტაპის აქციებში. პრეზენტაციის სცენარის და სტრუქტურის მნიშვნელობა, ანუ ამაზე ვისაუბრეთ, მაგრამ ეს უნდა იყოს პროფესიონალურად გაკეთებული, არავით არის ანიმაციები, არავით არის, უბრალოდ პრინციპები უნდა იყოს პრეზენტაციის მომზადების პრინციპები დაცული. სხვა შემთხვევაში უბრალოდ არავინ არ დაიწყებს იქ კითხვას ტექსტებს იმაზე, რა ქვია, უზარმაზარ ტექსტებს სლაიდებზე და ასე შემდეგ. ანუ არსებობს ამის პრეზენტაციის მომზადების ტექნიკა და შეგიძლიათ, ესე ვთქვათ, შეისწავლოთ ეს ტექნიკა, აი ტრეინინგიც არის ამაზე, ამ თემაზე და სულ რამოდენიმე ჩართვაში თქვენ გეცოდინებათ ზუსტად როგორ უნდა მოამზადოთ პრეზენტაცია. იმ შემთხვევაში თუ თქვენ ფიქრობთ საკუთარი ბიზნესის სწრაფ განვითარებაზე, გაგაჩნიათ უნიკალური ბიზნეს იდეა, ხართ სტარტაპ პროექტის სტარტაპის მდგომარეობაში, შეიძლება მომქმედი კომპანია იყოთ, მაგრამ რაც ახალი პროექტი იყოს, როგორც სტარტაპი წარმოდგენილი. მოხსნებობთ განსაკუთრებულ ბიზნეს საქმიანობაზე. თუ დაინტერესებული ხართ ბიზნესის კონკურენტული უპირატესობების გაზრდაში, ნუ მაშინ ეს შეთავაზება ზუსტად თქვენთვის არის. ანუ, საინვესტიციო ბიზნეს პროექტის პრეზენტაციის მომზადების შეკვეთა თქვენ შეგიძლიათ, ესე ვთქვათ, აი ამ საკონტაქტო ინფორმაციის მეშვეობით. მე დაგეხმარებით თქვენ, ესე ვთქვათ, როგორც ბიზნეს მოდელის ჩამოყალიბებაში, ისე ყველა იმ მნიშვნელოვან კომპონენტის, ესე ვთქვათ, ფორმირებაში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სტარტაპ პროექტისთვის და მერე ამის ასახვაში, უშუალოდ პრეზენტაციაში, პრეზენტაციის მეშვეობით, ხო? ესე იგი, ჩემი საკონტაქტო ინფორმაცია
აგერ არის, შეგიძლიათ დააფიქსიროთ. ყოველ შემთხვევაში მე მინდა გირჩიოთ, რომ ისეთ ვინც არაფერს არ აკეთებს, ხო, ის არასდროს არ ცდება. როდესაც თქვენ გაქვთ იდეა, ნებისმიერი კრეატიული იდეის მონეტიზაცია შეიძლება მოხდეს. მთავარია რა? მთავარია ის ესეთი მიდგომა, რომ თქვენ აკეთებდეთ იმას, რაც თქვენ მოგწონთ და არა იმას, რაც საჭიროა ან დაუშვათ, რაც მიღებულია, ხო? ამ შემთხვევაში, როდესაც თქვენ აკეთებთ თქვენ საყვარელ საქმეს, მაშინ ყოველთვის ყველაფერი გამოდის. მთავარია სწორად იყოს ეს ყველაფერი წარმოდგენილი. მთელი მსოფლიო მუშაობს, ესე ვთქვათ, განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობა მუშაობს სტარტაპებზე. წარმოიდგინეთ, რომ ერთი პიროვნების მიერ იყო წარმოდგენილი, ეს იყო, თუ არ ვცდები, შვედეთის, ხო, შვედეთში იყო, ანუ ერთმა ახალგაზრდამ შეიმუშავა რამოდენიმე სტარტაპი, რაღაც 12 თუ არ ვცდები სტარტაპ პროექტი, აი ესეთი პრეზენტაციები. ეს პრეზენტაციები განათავსა, ესე ვთქვათ, შესაბამის საიტზე. არსებობს ამის საიტები, სადაც შეიძლება თქვენ მოახდინოთ ამის პრეზენტაციები და იქიდან დაფინანსდა თუ არ ვცდები 4 სტარტაპ პროექტი, რამაც გახადა ეს ახალგაზრდა პრაქტიკულად მილიონერი. თუმცა არაფერი განსაკუთრებული არ იყო მათ, უბრალოდ იყო გაუმჯობესებული რაღაცა მომენტები არსებული პროდუქტის, აი ესეთი განსხვავებული მიდგომით, ესეთი კრეატიული აზროვნების შედეგად, რომ მან შეძლო აი ამ, ესე ვთქვათ, სტარტაპ პროექტების შემუშავება. და ნუ ეს არ არის პრინციპში რთული, ზოგიერთ რო გონია, უბრალოდ თქვენ უნდა დადოთ ყველაფერი გამოვა. ამაზე, ამ ნოტაზე მე მინდა დაგემშვიდობოთ. თუ რაღაც შეკითხვები გეკრემათ, მე სიამოვნებით შემიძლია გიპასუხოთ, ჩაგიტაროთ. წინასწარი კონსულტაციები ჩემთან აბსოლუტურად უფასოა და ამიტომ ცურობ წარმატებას, ცადეთ და მოიგებ ყოველთვის. ახლანდის.